მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ლუკას პეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემის თემა გახლავთ არითმია, ხოლო გადაცემის სტუმარია ექიმი ზვიად მათაშვილი, რომელიც ასევე გახლავთ ევროპის გულის რითმის ასოციაციის მიერ სრულიად სერტიფიცირებული სპეციალისტი, ნიუ ჰოსპიტალის არითმიის ცენტრის ხელმძღვანელი, მედიცინის აკადემიური დოქტორი. მოგესალმებით, ბატონო ზვიად, მადლობას გიხდით, რომ გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენთან გადაცემაში. მოგესალმებით, პირიქით მადლობა ინტერვიუსთვის. მადლობთ. ბატონო ზვიად, პირველ რიგში ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რომ უთხრათ, რა არის არითმია და როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა? არითმია წარმოადგენს გულის რიტმის დარღვევას, რაც გულის ხმობს გულის ცემის რეგულარობის, ანუ რიტმულობის დარღვევას. ასევე არსებობს ისეთი არითმიები, როდესაც რიტმი არ ირღვევა, მაგრამ არის ძალიან ჩქარი ან ძალიან ნელი გულის ცემა. რაც შეეხება დიაგნოსტიკის მეთოდებს, ყველაზე გავრცელებული მარტივი მეთოდებით შეიძლება არითმის დიაგნოსტირება. ეს გახლავთ ჩვეულებრივი კარდიოგრამა, ექოკარდიოსკოპია აუცილებელია ბაზისური შეფასებისთვის და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჰოლტერის 24 საათიანი, 48 საათიანი, ან უფრო ხანგრძლივი მონიტორინგი, რომლის საშუალებითაც ხდება არითმიის ეპიზოდების რეგისტრირება. რომელი არითმია არის ყველაზე მეტად გავრცელებული ფორმა არითმიის? ყველაზე გავრცელებული არითმიის ფორმად მიიჩნევა ექსტრასისტოლური არითმია. უფრო ადამიანური ენით რომ განმარტოთ, ეს ნიშნავს იმას, რომ გარკვეული რიტმი არსებობს გულის ცემის და უცებ ხდება დამატებითი შეკუმშვა. ადამიანები ამას ეძახიან ამოვარდნას, ამოვარდნა მაქსო, ასე ამბობენ. ეს მიეკუთვნება ყველაზე გავრცელებულ ფორმას არითმიისას, თუმცა ყველაზე გავრცელებული ძლიერი არითმია, გახლავთ მოცინცინი არითმია, სწორედ მოცინცინი არითმიას მიყავს ყველაზე ხშირად პაციენტი კლინიკაში. სადაც რამდენად საშიში არის არითმია და არის თუ არა საშიში? მოგახსენებთ, არის არითმიის გარკვეული ფორმები, რომლებიც უკიდურესად სახიფათოა, მათ ჩვენ ვეძახით სიცოცხლისთვის სახიფათო არითმიებს და რამდენიმე წუთიან ასეთ არითმიას შეუძლია ადამიანის გარდაცვალებაც გამოიწვიოს. თუმცა საბედნიეროდ არითმიების უმრავლესობა არ არის ასეთი. ზოგიერთი მათგანი არის ასე ვთქვათ ზომიერად საშიში და არსებობს ასევე სრულიად უსაფრთხო არითმიები, მაგალითად იგივე ექსტრასისტოლური არითმია, როდესაც პაციენტს აქვს ერთეული ექსტრასისტოლია, აბსოლუტურად არ წარმოადგენს სახიფათოს ადამიანის ჯანმრთელობისთვის. აი როგორ ხდება ზოგადად არითმის მკურნალობა? არითმის მკურნალობა შეიძლება დავყოთ ორ ნაწილად. ერთი არის სტანდარტული მედიკამენტური თერაპია, როდესაც კონკრეტულ პაციენტთან შეირჩევა შესაბამისი ანტიარითმიული მკურნალობა და ამ მკურნალობის, მედიკამენტური მკურნალობის მეშვეობით ხდება ამ არითმიის წინააღმდეგ ვთქვათ ბრძოლა. ზოგიერთ შემთხვევაში ეს საკმარისი არ არის და აუცილებელია ინვაზიური ჩარევა, ანუ მცირე ოპერაციული ჩარევა ან გარკვეული პროცედურა. ინვაზიურ ჩარევაში იგულისხმება როგორც გარკვეული აპარატების ჩანერგვა კანქვეშ, ასევე არითმიის კერის მოშორება, ანუ აბლაცია. ასევე უნდა ვთქვათ, რომ საკმაოდ იშვიათად, მაგრამ მაინც არის არითმიის ისეთი ფორმები, რომლებიც საერთოდ არ საჭიროებს მკურნალობას. ცხადია, საჭიროებს დიაგნოსტირებას, პროფესიონალისგან რეკომენდაციას, რომ ეს არ არის სახიფათო, თუმცა გარკვეული ნაწილი არითმიების ნამდვილად არ მოითხოვს მედიკამენტურ თერაპიას. ბატონო ზვიად, აი რომ გითხრათ, რა არის ზოგადად მოცინცინი არითმია, რომელიც ხშირად სმენია ჩვენს მაყურებელს და მსმენელს და როგორ ხდება, ანუ რამდენად საშიში არის, ანუ რამდენად საფრთხე ახლავს მას და საფრთხეების შემცველია მოცინცინი არითმია? ია, მოგახსენებთ. მოცინცინი არითმია არის, შეიძლება ითქვას, ერთ-ერთი დიდი თავის ტკივილი თანამედროვე მსოფლიოსი. ეს საკმაოდ სახიფათო არითმიაა. კერძოდ, თალბატონებში ის ზრდის საერთო სიკვდილობას ორჯერ და მამაკაცებში ერთნახევარჯერ. ამავე დროს ძალიან ზრდის ისეთი სახიფათო გართულების რისკს, როგორიც არის იშემიური ინსულტი. ყოველი მეოთხე ინსულტი, რაც მსოფლიოში ხდება, სწორედ მოცინცინი არითმიით არის გამოწვეული. ამიტომ ერთი ორად საჭიროა, რომ დროულად მოხდეს ამ არითმიის დიაგნოსტირება და შესაბამისი სტრატეგიის არჩევა, რომ ეს გართულებები იქნას თავიდან აცილებული.
ზოგადად მოცინცინი არითმია გულისხმობს იმას, რომ ჩვენი წინაგულები იწყებს ძალიან მაღალ ტემპში შეკუმშვას, იმდენად მაღალ ტემპში, რომ წინაგულების შეკუმშვის სიხშირე 350-დან 600-მდე, ანუ წარმოიდგინეთ, წუთში ამდენი შეკუმშვა ხდება და თუ ამას რეალურად შეხედავს, ვთქვათ, აი, რომ შეგვეძლოს რომ რეალურზე დავხედოთ ასეთ შეკუმშვებს წინაგულისას, ეს ძალიან გავს სიმციმს და სწორედ აქედან მომდინარეობს მისი სახელწოდება მოცინცინი არითმია, ასე რომ ერთ-ერთი ყველაზე გართულებადი და რთული დაავადებაა მოცინცინი არითმია და საჭიროებს სწორ დიაგნოსტიკას და მკურნალობას. ბატონო ზვიად, ანუ რა არის რომ განმარტოთ ჩვენ სმენეს დამაყურებელს, არითმების კრიოაბლაცია და ზოგადად როგორ ხდება, ანუ როგორ კეთდება ეს პროცედურა, რადგან ამის შესახებაც ზოგ სმენია, თან რომ აღხსნათ რა არის ეს. ზოგადად სიტყვა აბლაცია გულისხმობს არითმიის აბლაცია გულისხმობს არითმიის კერის მონგრევას, მოშლას. კრიოაბლაცია ნიშნავს გაყინებით მოშლას ამ არითმიის კერის. კრიოაბლაცია კეთდება ბარძაყიდან ჩხლეთით, ბარძაყის ვენიდან ჩხლეთით, ხდება გულში სპეციალური კრიოკათეტერის შეტანა, არითმიის კერის მოძებნა და იმ კერის გაყინვა. მთლიანად ეს პროცესი მიახლოებით საათ-ნახევარს მოიცავს. ამ დროს ხდება არსებული კერების მოშორება და პაციენტების უმრავლესობის საბოლოოდ განთავისუფლება არითმიისგან. პროცედურა კეთდება ადგილობრივი გაფუჩებით, ნარკოზის გარეშე, არ მოითხოვს ხანგრძლივ ჰოსპიტალიზაციას, ანუ ხანგრძლივ დაყოვნებას კლინიკაში. რეალურად მეორე დღეს პაციენტი ახერხებს სახლში წაბრძანებას. ამ მხრივ ეს ძალიან კომფორტული პროცედურაა. მთლიანობაში კრიოაბლაცია ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური და უსაფრთხო პროცედურაა, რაც გამოიყენება არითმიის წინააღმდეგ ბრძოლაში. ეხ მადლობა ბატონო ზვიად და კიდევ ერთი კითხვა არის, რას ნიშნავს, რა ნიშნები აქვს შენელებულ გულისცემას და როგორ ხდება მისი მკურნალობა, რადგან ხშირად ანუ ამ პრობლემებითაც მიმართავენ ხოლმე ჩვენი მოქალაქეები ექიმს. იახ, რასაკვირველია, ჩვენ ვისაუბრეთ არითმიებზე, რომლებიც ძირთადად იყო აჩქარებული გულისცემით გამოწვეული, ასევე არსებობს მკვეთრად შენელებული გულისცემა, რომელიც შესაძლოა სახიფათო იყოს ადამიანისთვის. გულისცემის შენელება 60-ზე უფრო ქვემოთ, როცა პულსი 60-ზე ნაკლებია. ამას ვეძახით ექიმები ბრადიკარდიას, ანუ გულისცემის შენელებას და შენელებული გულისცემის ყველაზე ხშირი ნიშნებია თავბრუ, სისუსტე, ხანდახან გონების დაბინდვა და გონების დაკარგვა. აი ამ ნიშნების შემთხვევაში პაციენტმა უსათუოდ უნდა მიმართოს არამხოლოდ თქვა ესე ჩვეულებრივი პაციენტები თავბრუს ხვევის შემთხვევაში მიდიან ნევროლოგთან, თუ იქ რაიმე ნევროლოგიური მიზეზი ვერ იქნა მოძიებული, აუცილებელია ასევე კვალიფიციური კარდიოლოგის ან არითმოლოგის კონსულტაცია, რათა მოხდეს ამ პრობლემის იდენტიფიცირება. გასაგებია. აი თუ შეგიძლიათ რომ მოგვიყვეთ კარდიული სიკვდილის სიკვდილზე შეიძლება თუ არა მისი თავიდან აცილება და რა მეთოდებით შეიძლება ამის გაკეთება. რაც შეეხება უეცარ კარდიულ სიკვდილს, ეს ძალიან დიდი პრობლემაა. მხოლოდ სტატისტიკურ მონაცემებს თუ ჩავხედავთ, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გამართული ჯანდაცვის მქონე ქვეყანაა, ყველაზე დიდი ბიუჯეტით ჯანდაცვის სისტემაში, ყოველწლიურად ამერიკის შეერთებულ შტატებში კარდიოლოგიური მიზეზით, ანუ გულის მიზეზით 600,000 ადამიანი იღუპება და მათგან 90%-ი იღუპება უეცარი კარდიული სიკვდილით. ანუ 300,000 ადამიანი იღუპება ყველაზე განვითარებული მედიცინის მქონე ქვეყანაში უეცარი კარდიული სიკვდილით, ხოლო აი ეს მონაცემი საკმარისია იმისთვის, რომ დავინახოთ რაოდენ დიდი პრობლემაა უეცარი კარდიული სიკვდილი. სამწუხაროდ უეცარი კარდიული სიკვდილის პროგნოზირება წინასწარ ყოველთვის შესაძლებელი არ არის. ეს რომ პროგნოზირებადი ამბავი იყოს, ჩვენ გვესმის, რომ ამერიკაში ამხელა სიკვდილობა არ იქნებოდა, თუმცა არის რიგი შემთხვევები, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ კონკრეტულ პაციენტს აქვს მაღალი რისკი უეცარი კარდიული სიკვდილის. ეს მონაცემები შეიძლება მივიღოთ მაგალითად ექოსკოპიით, დაქვეითებული განდევნის ფრაქციის დროს. ზოგიერთი გენეტიკური სინდრომი, თანდაყოლილი სინდრომი მიანიშნებს ამაზე, რომ ამ პაციენტს აქვს უეცარი სიკვდილის მაღალი რისკი. ასეთ შემთხვევაში, ასეთ პაციენტებს ჩვენ უნერგავთ სპეციალურ მოწყობილობას კანქვეშ, რომელსაც ჰქვია დეფიბრილატორი, კარდიოვერტერ დეფიბრილატორი და ამ აპარატის მოვალეობაა, რომ
დაითვალოს პაციენტის გულისცემა მუდამ, მუდამ კონდეს მეთვალყურეობა პაციენტის გულისცემაზე და როგორც კი პაციენტის გულის რიტმი გახდება სახიფათო, ყველა ღონე იხმაროს, რომ ეს არითმია გააჩეროს. მათ შორის ელექტროშოკის გამოყენებით და ამ აპარატს უამრავი სიცოცხლე აქვს გადარჩენილი, როგორც მსოფლიოში, ისე საქართველოში. გასაგებია. ბატონო ზვიადაი, რომ გითხრათ, რამდენად არის დანერგილი საქართველოში არითმიების მკურნალობა თანამედროვე მეთოდებით და როგორ ხდება ეს მკურნალობა? ეს ის თემაა, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ თამამად, რომ საქართველოში ყველა ის თანამედროვე ტექნოლოგია არსებობს, რაც არსებობს ევროპასა თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ მიმართულებით. ჩვენს მედიცინაში ზოგადად არის დარგები, სადაც მეტნაკლები განვითარება გვაქვს. კარდიოლოგია ერთ-ერთი ლიდერია ამ მიმართულებით და შეიძლება თამამად ითქვას, რომ ჩვენი ტექნოლოგიური აღჭურვაც და ექიმების, ჩემი კოლეგების კვალიფიკაციაც ძალიან მაღალია. შესაბამისად, ჩვენთან საქართველოში ქართველ პაციენტს, საქართველოს მოქალაქეს შეუძლია მიიღოს პრაქტიკულად ევროპული ხარისხის სერვისი არითმიების მართვის მიმართულებით. მეტის თქმა შეიძლება, თუ ჩვენ სტატისტიკას ჩავხედავთ, ჩვენი ქართული სტატისტიკა, მათ შორის ჩემი ცენტრის სტატისტიკა, ხშირად აღემატება აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების სტატისტიკას. ეს, რა თქმა უნდა, ჩვენნაირი ქვეყნისთვის, ჩვენი ეკონომიკის ქვეყნისთვის ძალიან კარგი მიღწევაა და ზოგადად აი ეს კარდიოლოგიური მიმართულება საქართველოში ჩემი თვალთახედვით საკმაოდ მაღალ დონეზეა გამვითარებული. მადლობა საინტერესო კითხვების პასუხებისთვის და ბატონო ზედაი, ბოლოს მაინც ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ჩვენ ვისაუბრეთ ახლა არაერთ თემაზე, რჩევები რომ იმცეთ და რეკომენდაციები, აი რას ურჩევთ, იმიტომ რომ ხშირად არის რომ არ აქცევენ ყურადღებას და ექიმთან არ მიდიან. რა არის ხოლმე საბოლოოდ, ანუ რითი შეიძლება დასრულდეს ასე ვთქვათ უყურადღებობა პაციენტის და როდის უნდა მიმართოთ ექიმს და რჩევები რომ იმცეთ? დიახ. გადაცემის ბოლოს. დამწუხაროდ მე რა თქმა უნდა ამ ქვეყნის შვილი ვარ და აბსოლუტურად მესმის ის სოციალური ფონი, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება. ძალიან ხშირად აქ ხელი შემჩნეული არის ხოლმე სოციალური ფაქტორი, თუმცა კიდევ უფრო ხშირად ალბათ ჩვენი უყურადღებობა და რაღაცა აი ამ თემის არააქტუალობა. როგორც კი ჩვენ გვაქვს რაიმე დისკომფორტი ბუნკერში, გვაქვს აჩქარებული ან შენელებული გულისცემა ან არარითმული გულისცემა, უსათუოდ ასეთი პაციენტი, როცა ამას გრძნობს პაციენტი, უნდა მივიდეს თუნდაც თავის უბანში ოჯახის ექიმთან, კარდიოლოგთან და გადაიღოს კარდიოგრამა, რათა დროულად მიეცეს მას მიმართულება. პრაქტიკულად პაციენტების ნახევარი, ვინც ჩვენთან მოდის, არის დაგვიანებული შემთხვევა. ანუ დროული მომართვიანობა საქართველოში ძალიან დიდი პრობლემაა. ეს ერთი, რომ დროულად უნდა მივიდეთ ექიმთან. მეორე რეკომენდაცია და შემდეგი რეკომენდაციები, რაც აქ არის, არის ის, რომ უნდა შევეცადოთ, რომ მაქსიმალურად ვიცხოვროთ ჯანსაღი ცხოვრების წესით. გულისხმობ იმას, რომ მინიმალური ფიზიკური აქტივობა, განსაკუთრებით დიდ ქალაქებში, რომელიც პრობლემაა, უნდა იყოს ჩვენ ცხოვრებაში ყოველდღიური 9-საათიანი სიარულის სახით მაინც. უნდა იყოს მაქსიმალურად შეზღუდული კოფეინი, ეს არის ყავა, მაგარი ჩაი, შავი ფერის სასმელები, ენერგეტიკული სასმელი, ეს ცუდია არითმისთვის. ასევე მკვეთრად იზღუდება ალკოჰოლი და უნდა აიკრძალოს თამბაქო და ყველანაირი მოსაწევი, რამე თუ ეს ძალიან დიდი პრობლემაა არითმიების განვითარების თვალსაზრისით. ასევე მნიშვნელოვანია, რომ პაციენტმა მიიღოს ნაკლებად მარილიანი და ნაკლებად ცხიმიანი საკვები. შევინარჩუნოთ ჯანსაღი წონა, ჯანმრთელი წონა. აი ამ წესების დაცვის შემთხვევაში ჩვენ პაციენტები დიდხანს იქნებიან ჯანმრთელები. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩემს მსმენელს და მაყურებელს მე კიდევ შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულდა. ჩვენს გადაცემაში საუბრობთ არითმიებზე. გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ექიმი ზვიად მათოშვილი და მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ბატონი ზვიადი 2015 წელს მილანში დაჯილდოვდა ევროპის გულის რიტმის ასოციაციის სტიპენდიით, ასევე 2015 და 2016 წლებში მუშაობდა შვედეთში სტოკჰოლმის კაროლინას საუნივერსიტეტო კლინიკაში. გარდა ამისა, მან ასევე ამიერკავკასიაში პირველმა გააკეთა მოციმციმი არითმის კრიოაბლაცია. ბატონო ზვიად, კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებოდით, წარმატებებს გისურვებ და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს დავემშვიდობები მე მომდევნო ხუთშაბათამდე. პირიქით, უკრებესი მადლობა, ჩემთვის პატივი იყო თქვენთან სტუმრობა. მადლობ, წარმატებებს. მადლობა.
მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს მენელს და მაყურებელს. მე მომდენო ხუთშაბათამდე დავამშვიდობები, მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად შევხვდებით.